ახლა მე თქვენ გაჩვენებთ ვისს, რომელიც არის სოხუმში ნაყინი ყველა. უყურე ისა. აი პირველი ეს არის სოხუმში ნაყინი. ყველა რაც აგდებს. აი ესენი ყველაფერი არის სოხუმში ნაყინი, ეს შეხედეთ. აი წარმოიდგინე 39-20 წლის ვიყავი ეს რო ვიყიდე. აი 20 წლის ვიყავი ეს რო ვიყიდე სოხუმში არის მანქანების ბაზრობასთან იყო ტალკუშკა და იყო ბერძნები და იქ არის ეს ნაყინი მაშინდელი. რა ვიცი. რომელიც გინდათ იზაულიოთ დღეს. დღეს განსაკუთრებული დღეა, ხო? რა წაიღე. დღევანდელზე უკეთესი დღეა, გარაზგოს არ იქნება. შვილიშვილი რო დაიბადება. გოგოებო, რომელი გინდათ სასმელი? წავიღოთ. Irish whiskey. Irish whiskey, of course. Best whiskey is Irish whiskey. Please, that's for me. GB, JB. ეხლა უნდა წავიდეთ, იმ დროს ნუ გამოიტანე და დავჭერე. JB. Oh my god. ერთი სიტყვით, მთელი ჩემი ცხოვრება ვინ იცის ჭადრანის თამაში? მაგრა. უყურე. ბატონო გელა, ფოტოს გადაღება გვინდა. დაიდეთ სადაც გინდა იქ, როგორც გინდა. უყურე, როგორ არის. მთელი ჩემი ცხოვრება არის ადამიანები ფიჩხი ესე არ გადაუბრუნებიან. ბაბუა ჩემმა იცოდა, ბებია შენმა იცოდა. ბებია შენი კი იყო ქალაქელი, მაგრამ მაგალაც იცოდა ისა. ინგა რომ არის ადამიანები ფიჩხი ესე არ გადაუბრუნებიან და მერე იტყვიან რომ შენ რატო გაქვს სახლი ან მანქანა ან თუ იზე ამ ფეხში რომ მოვდგე და ღამე და ახლა უყურე როგორ არის. გინდა იჯერე, გინდა დაიჯერე, მაგრამ თქვენ ხო ხედავთ. ჩემი შემოსავლის 30% მინიმუმ 30% მიდის სულ საჩუქრები და დახმარება. მინიმუმ 30% მიდის ისეთ ადამიანებზე საერთოდ რომ არასდროს არ ვნახია და ახლაც არ ვიცი ვინაა. ისეთ ადამიანზე ვარ დახმარისა და დავხმარებულა. ახლა სიძლიერე საიდან გაქვს? მე ბოქსიორი არ ვარ, შტანგისტი არ ვარ, ხო? სიძლიერეს მაძლევს ზუსტად ის ადამიანები, ვისაც ვეხმარებ. აი ამით ვარ მეძლიერი. მე არავისი არასდროს არ მეშინია. ზოგჯერ არის რომ რაღაცას დაგიწერენ, ვიღაცას სადღაც შეგაგინებს, მაგრამ ბიჭო, მოდი. აი ეგ არის კამი და საჯდომი. მოდი აგებ დაჯექი და მითხარი რა გინდა. ერთი ადამიანი მოვიდეს. მოდი მაგ. აი, უყურე როგორ არის. ერთი ადამიანი ხო შეიძლება მოვიდეს. მე დავждები აქა. ის მოვიდეს და აი დაждდეს ერთი ადამიანი 60 წლის განმავლობაში და თქვას, რომ გელვა მომატყუა. ან ფული ისისხა. ჯერ ისტორიას არ ახსოვს, გელა ვერტელაიას ვინმესთვის ერთი ლარი რო გამოეთქვას. და თქვენ ხედავთ ახლა მარტო ამ სახლს, ხო? და რა გემოვნებით არის გაკეთებული თბილისში, ესეთი სახლი შეიძლება 2-3 არ იყოს, მაგრამ ეს ჩემი ხელითაა ყველაფერი გაკეთებული ჯერ კიდევ 25 წლის უკან. და საგურამოც ესეთია, ვთქვა. ეს არის ყველაფერი შრომის შედეგი. სიძლიერეს ზუსტად ის ადამიანები მაძლევს, ვისაც ვეხმარები. ამიტომ მე არავისი არასდროს არ შემიშნებია. მაგრამ პრობლემები როგორ არ მქონია, ეს პრობლემები ყველაფერი არის ჩემი კონკურენტები, დაუძინებელი ტერიტორია. ვერ ვნახავთ ადამიანს, მოვიდეს, დაждდეს და რაც გამაჩნია ყველაფერს გადაუტოვებ. დაждდეს და მითხრას და მე გამამტყუნს, ვერ გამამტყუნეს, იმიტომ რომ ისეთ შეცდომას არ დავუშვებ, ისეთ კაცურ შეცდომას მე არ დავუშვებ. ახლა ბიზნესში შეცდომა მოდის. ამ საბუთებში, ჩვენ საბუთებში შეცდომა მოდის. მაგრამ ეს არ არის სპეციალურად გაკეთებული, ხო? ეს არის შეგეშალა და ეს გასწორდება, მაგრამ კაცური დღეს გითხარით, კაცური რა არის? პირველი იცოდეთ ერთი რამ და მთელმა საქართველომ იცოდეს. თუ შენ გყავს ქმარი, ციხეში ესეა. კაცური ესეა, მე დღეს ვიღაცას მოვუყევი. თუ შენ გყავს ქმარი ციხეში, თუ შენ ვაჟკაცი კაცი ხარ, არ უნდა შეხედოს იმ ქალს. ახლა ქალებს რამდენი ყავს ციხეში, ქუჩის ქალებს მაგაზე არ ვამბობ, ხო? მე ვამბობ, თუ ქმარი ციხეში უზის ქალს, მაგას თვალებში არ უნდა შეხედო. ეს არის კაცური მომენტი, ერთ-ერთი კაცური და რა შეიძლება ვილაპარაკოთ კეიფის. ისურვებ წარმატებებს.